პრინცესას საოცნებო ახალი წელი. ასე ქვია სპექტაკლს, რომელთაც ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა სახელმწიფო თეატრი პატარებს ახალი წლის დღეებში უმასპინძლებს. სპექტაკლში ბრემენელი მუსიკოსები საახალწლო ისტორია და შეყვარებული პრინცესას თავგადასავალია ნაჩვენები. წარმოდგენები თოჯინების თეატრში 29 დეკემბრის ჩათვლით გაიმართება. პატარებს სპექტაკლის დასრულების შემდეგ საახალწლო საჩუქრები ცელოდება. პრინცესას საოცნებო ახალი წელი არის, სპექტაკლს ქვია ასე. და პრინცესა უნდა რომ გაყვეს ტრუბადურს, მაგრამ მეფე არ აძლევს ამის უფლებას და იქ მოხდება თავგადასავალი, რომელსაც დავტოვებს აიდუმლო ჯერჯერობით და ჩვენი მაყურებელი ნახავს ამას. გვაქვს ძალიან საინტერესო და სახალისო სპექტაკლი პრინცესა საოცნებო ახალი წელი. მე ვფიქრობ, რომ ყველანი იქნებიან ძალიან კმაყოფილები, იმიტომ რომ მართლაც არის საზე იმო საახალწლო განწყობა და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი პატარა მაყურებელი აღთქმანებული დარჩება ამ სპექტაკლით. ველით ყველა ძალიან დიდი სიყვარული და კიდევ ერთხელ გიოცავთ დამდეგ ახალ წელს.